სააქციო საზოგადოება წყალი მარგებელი ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალ თბილისი 2015-სა და მძლეოსნობის 2014 წლის გუნდური ჩემპიონატის მესამე ლიგას დააფინანსებს. პლატინის სპონსორობის შესახებ მემორანდუმი მხარეებმა დღეს გააფორმეს. შეხვედრის მონაწილეებმა მომავალი თანამშრომლობის დეტალები განიხილეს. 2014 წლის ევროპის მძლეოსნობის ჩემპიონატის მესამე ლიგის ჩატარების უფლება საქართველომ გასულ წელს ქალაქ ტალინში გამართულ ევროპის ასოციაციის კონგრესზე მოიპოვა. შეჯიბრში 15 ქვეყნის წარმომადგენელი იღებს მონაწილეობას. სპორტულმა სამყარომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქართულ ბიზნესს შევთავაზოთ ისეთი პროდუქტი, რომელიც ასევე მათ ბიზნესს მოუტანს წარმატებებს და მოუტანს წარმატებებს ქართულ სპორტს. დღევანდელი დღე აი ამ ორი კომპონენტის მწყიმავე დასტურია შერწყმის და მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავუხადო კომპანია ნაბეღლავს გამოჩენილი აქტიურობისათვის და ნათხელა დახმარებისთვის, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ წაადგება ორივე უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის სპორტული ღონისძიების ჩატარებას. 97 წლიდან ჩვენ აქტიურად ვუჭერთ მხარს ჯანსაღი ცხოვრების წესს. ჩვენ არაერთი ტურნირი დავაფინანსეთ, იქ რაგბის ფედერაცია, ჭადრაკის ფედერაცია, კიდევ ვფიქრობთ სხვადასხვა ღონისძიებებში აქტიურ მონაწილეობას. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ ამგვარი ღონისძიებები ბიზნესსაც ხელს შეუწყობს.